ზალები ძვირფასო სტუმრობა და ზალები ძვირფასო ტელენაპირებლები. ისთავი ორი და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო და სახალისო შოუს გააცილე და მოიგე. ვისაც სურვილი აქვს რომ მონაწილეობა მიიღოს, ამისათვის სამი გზა არსებობს. პირველი, თქვენ უნდა გამოაგზავნოთ თქვენი მონაცემები ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მეორე, უნდა მოხვიდეთ ჩვენს მისამართზე სანდრო ეულის 5A და მესამე დარეკო ტელეფონის ნომერზე, რომელიც დარწმუნებული ვარ ახლა გაჩნდა თქვენს ატელეეკრანზე. მოდი დავიწყოთ. ნიკოლო ზარაბიძე და ქართლოს ნატროშვილი, გთხოვთ მეგობრებო. მობძანდით. მობძანდით. როგორ ხართ? როგორ ხართ? რა ვიცი? ძალიან კარგად ხართ. პრეზიდენტი გესტუმრა? მე ვაკეთებ კარგად. აბა მიდი. აბა შენ. მე მგონი ჯობია. აი კარგი. მე მგონი ნამდვილად. ვირაპში ვარ და. არის ჩემს. არის ჩემს. განწყობა კარგი გაქვთ ეს? მე გავცეთ რესპულები? შევხედოთ, შევხედოთ. აბა დაიკავე დათულები. დაიკავე, დაიკავე. მე დავიკავე. სისილო სალამი აპლოდისმენტები. ჩავიხედოთ რა ხდება შიგნით ცეიფში, რა ხდება? შვიდობა და სოლიდარობა. არის სოლიდარობა? 6 ველ არის მანდ. 6 ველ არის ახლა. 6 და 20. კარგი. თქვენის ნებართვით დავიწყებ. აძლევთ უფლებას. გაგ. ძალიან კარგი. პირველი მონაწილე. ბაჩო ხატელიშვილი, აპლოდისმენტები. ბაჩო ხატელიშვილი, თუთი სოთელი ბაჩო ხატელიშვილი. 17 წლის არის ბაჩო, დიდი ღომი, სტუდენტი. სად სწავლობ? ტექნიკურ უნივერსიტეტში. ტექნიკური უნივერსიტეტი. პრეზიდენტი შევცვალოთო. გაცადე რა. მოათიოს ორი პარასკევი კიდე თავის კავზე. უპირებენ მალე შეცვლას ისედაც. დილით ადრე გაგვიძება არ გიყვარს. დილით ყვარას უჩივით. ეკიპერო ხადე გაგვიძება. კარგი. რა ვიცი, რა მოგვიზადა დღეს აბა? მონოლოგი. ო, ცხარტულები და რაღაცები ესეთი. აა, საინტერესოა დავიწყოთ. ბატონო ნაშრევან. დავიწყო? მე უძახი ნოშრევანს. მოფერებით ალბათ. ხო, სიყვარულით რა თქმა უნდა. აბა რა. ხო, აბა ხა მაგაში. ცუდი სხვა ემოცია არ მეჭადო. გამავლებიოს გულში, მე ნოშრევანს. ნოშრევანდოა. ნოშრევანდოა. როგორი იდილია გაქვს? ნოშრეებო. დავიწყოთ, ხო? თქვენ ისნებათ. დავიწყოთ, აბა უსმენთ ყურადღებით, სამი რა შეგვიძლია? 2 სიჩუმე 1. გამარჯობთ, მე ვარ ბაჩო, გვარით მაქვს შესახედაობაც და გამბედაობაც იმისი, რომ თქვენს წინაშე წავდგე. მანამ მოვიდოდი მარშრუტკის ძღოლმა მითხრა რუსთავიაში მიდიხარო, ჰოთქო რომ უთხარი ზუსტად ამ მომენტში უთხრა ვიღაც. გააჩერეო და დაავიწყდა რა ზელაპარაკოდა. მერე ერთი გოგო ამოვიდა, გვერდით მომიჯდა, გამომხედა, გაიხედა, ისევ გამომხედა. ვიფიქრე ვეცნობით ქოდა თურმე მარილები აქვს კისეში და ავარჯიშებს. ამ დროს უკნიდან ვიღაცა იწყებს მოთქმას. თურმე მარილები აქვს კისეში, რა ცუდია. რაგინა, კარგია. 50 ლარი გაქვს, შვენიერი დასაწყისია. შვენიერი, ვაგზელებთ. ანუ ვაგზელებთ. ანუ სტენდაპის პრინციპია, როგორც მივხვდი, მონოლოგი იქნება ბოლომდე. საინტერესოა. 3, 2, 1. რამდენიმე დღის წინ სამშობლო სადარაჯოზე ვდგავარ და შემოდის პრორუსი ჩიტი. რითი მივხვდი, ჭიკ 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 რუსული აქცენტი თქვა. ესე ისმოდა და უცებ ჩვენი მხრიდან კასპის მხარეს გეუბნებით, მაქედან ეგრევე ჩვენი ჩიტები გაიჩნდნენ. ერთს უჭირავს გიტარა და ხელში და მღერის. დაუკარით რომ ძოთ ხანძარს ვერ დაეცესო. იმისი არ იყოს ერთ დღეს ჩემ მეგობრებს დაურეკე. ყოველას მე ფეხებზე მკიდია წავედ ჩამოუქრო ჩემ საქართველოს თქო და არავინ არ წამოყვა. რატო იცი? იმიტომ კი არა რომ ეზარებდა. დღეს ყველა ტელეფონებშია ჩამძრალი. საზონაში უცხოვრებ და საქმებულიც ვარ, მერიამ დამასაქმა. გზაზე ვმუშაობ. ანუ კი არ ვაგებ, აი ორმორო არის შიგწვები. ჩემი ნაცისავი ისანში იწევს, კმაყოფილია. 800-დან 7. ისანში იწევს, კმაყოფილია. ძალიან მაგარი. ის კაი ამბავშია, ისანში სერიოზული ამბავი. კარგი, 100 ლარი გაქვს მშვენიერია. ვაგზელებთ? რა თქმა უნდა. 3, 2, 1. საჭმელებს რაც შეეხება, ხინკალი მიყვარს, წადიში, ხმერული, თუნცული, ბარკული და პიური. ლექსებს წერდი ბავშვობაში, მერე ბურთი დამიჭრა მასწავლებელმა და ვეღარ გავაგრძელე. ანუ რა შუაშია, ხო? შუაში კი არა, თავშია, ვერ წაშლი იმას, რაც კარგად გაქვს ნასწავლი. ღამის 3 საათზე რომ გაღვიძო,
ღამის 3 საათზე რომ გამაღვიძო, კაი იქნება. 4-ის ნახევარზე აეროპორტში უნდა დახვდე ახლობლებს. დღეს რომ გამოვედი, ჰოროსკოპში ეწერა ეს ხუმრობა თქვი, რომელი თქო რომ მკითხე გაირინდა. ხმა არ გამცა, მივედი, მიუკაკუნე, ღრიან კალი აღებს კარს, მეთქი ვერძი გამოახედე, ვერძი არ არისო, სამშაბათამდე არ იქნება. კაი მეთქი, მე რა ვქნა, რა უნდა, ვქნაო და დაჯექი და იმეცადინეო. მათემატიკის წიგნი გამოვიღე, დავიწყე მეცადინე, მაგრამ მეთქი მშია, გადავდე და ოსტრი გამოვიღე. დავიწყე ჭამა და უცებ ამ ოსტრიდან პორტალი იშლება. ტიპი გამოდის სუკანი, რა მზარეულს გავს და ეცინება. რა მეთქი, რა უნდა უცებ რა უნდა უცებ მეუნება, შენ თუ იცი, სად არის ყველაზე მაგარი მწვადი? სად? რესტორან საღიღინოში და ეს ყველაფერი 27 ლარი. 27 ლარი, 14 ლარი, 12 ლარი და 1 ლარიას 1 ლარიანისგან შემდგარი თანხა. მივხვდი რომ ლოგიკა აქვს ჩემ ცხოვრებას, თქო და ფეი. ადამიანში 76 წამი გამოიყენა დამატებითი 10 წამიანი ღილაკი. 200 ლარი გაქვს. შეწვიდაო. დავჯერდეთ 200 ლარს. ანუ საინტერესო ვერ ვიულობს, უბრალოდ ძა, თორე ძალიან საინტერესო იუმორია, მე ძალიან მომწონს მაგალითად. აბსურდია. აი ისე თუ გინდა, რა თქმა უნდა 200 ლარი შენია და ისე წავიდე. ნივთები რომლებიც სხვა დანიშნულებით ვიყენებ. აჰა. მანიკური არის ფშილები, მანიკური არის ფშილების დასასმელი. ჩვენ კიდე კოლგოძე თვალი რომ წავო მაშინ ვიყენებ. ლურსმანი არის ხის დასაჭედებლად. ჩვენ კიდე ამოწყვეტილი შროპანძის გასაკეთებლად ვიყენებ. მუცელი არის იმისთვის რომ საკვები გადაამუშავოს. ჩვენ კი ზედ ვუკროთ. ტელევიზორის პულტი არის იმისთვის რომ სხვადასხვა არხებზე გადავ. ჩვენ კიდე ზურგს ვიფხვთ. რა ვიტურინე? იყო ამაში რაღაცა. იყო რაღაცა. გადავცე 200 ლარი. რამდენი მინდა? 200 200. ვაზი არის მოსული? 200 200. ის ისო საპულეც. საპულეც. აი ესე აპლოდისმენტები. გიოცავ, გიოცავ. ძენი არის გასაცხის. ძალიან კარგი გადაცემა. მე გავაცნე და მოვიგე. გისურვებთ წარმატებას, შეგიძლიათ თანხისად. კიდე პატიოსანი. ნამდვილად, ესე იგი პირველი მონაწილე 200 ლარი. კი ბატონო. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მეორე რამდენს მოიგებს? აბა ნახოთ. შემდეგი მონაწილე თემო ფუტკარაძე. ოჰ, შეგეძლო. ეგენაცა. როგორ ახალ თემო? უიცი. არა მიშავს. დიდი დიღომში ცხოვრობ. ხარი კიდე იცის იქეთ? არა. ნუ შეგი ვერ დაგაქცევს, მაგრამ მაინც ისე დამაინტერესა. განათლებაზე სკოლის უბეჯითესი მოსწავლეო. ანუ კარგად სწავლობ? ოჯახ. თუ ხუმრობით დაწერე. საძულველი საქმიანობა ჭამა. რაც არ ეტყობი. რომელ ცხოველთან ამ პრიმერთან გაიგივებდი? თქვენ თავს არწივი მნახეს დაჭრილი. ანუ საბრძოლველად არის მზად. რა მოგვიმზადე დღეს? ხალეო. ხუმრობები, ცხარტულები? ისეთი რომ მიაყრი ჯორის ძიხლებივით. რეგერიგი და არ ქენ და არა, სხვანაირები, რაღაც სხვანაირები. ბატონო ნაშრევა, რა ვქნათ? დავიწყოთ. დავიწყოთ? დავიწყოთ. ექსპრეზიდენტმა თქვა დავიწყოთო. სამი შესავალი თუ ჩავრთო? შესავალი. შემოგევლე, შენმა ნიშნე მე ჩავრთო. გამარჯობათ. მე ჩვეულებრი ბავშვი ვარ, არაფრით გამარჩეული. მიყვარს შოკოლადი, მეზარება მეცადინეობა და კამერებს რო ხედავ ნერვიულობ. მოკლედ, რაზე მინდა ვილაპარაკო. ძალიან უცნაურად გვექცევენა უფროსები ბავშვებს. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე დავიცვა ჩემი და ჩემი მეგობრების უფლებები. ჩართე. ბებიებმა და ბაბუებმა რო იციან, აქან არა გაქ, აქან არა გაქ. მოიცა, არ იციან რა გვაქ. აბა რატომ მოიცა, არ იციან რა გვაქ? აა? იცოთ არ იციან რა გვაქ? მეობა, 50 ლარი შენია. შვენიერი დასაწყისია. უცნაური ხუმრობები. რატო ამთავრებ? მერე ჯერ. არ მოусმინა იმას. რატო წყვეტ? გვაგზე. რა თქმა უნდა. შესავალი აღარ გინდა. 3 2 1. აბა რატო
ცოტა უხარიათ, ბიჭია, ბიჭიაო, რო იძახიან. იმას რო გვეუბნებიან ხოლმე კიდე, კარგა თუ იმეცადინებ, ნაყინს გიყიდიო. კარგა თუ იმეცადინე, ჩავაბარე და კარგი სამსახური ვნახე, მეც კი ვიყიდი ნაყინს. ახლა მიყიდე, სანამ ბავშვია. ძალიან რთულია ბავშვობა, მაგალითად, სულ გვეუბნებიან, რომ ცხვირში თითის შეყოფა არ შეიძლება. რა თქმა უნდა, ეს მავნე ჩვევაა, მაგრამ თუ მიწის ქვეშა გადასასვლელით გიწევს სარგებლობა, ამაზე უკეთეს ჩვევოს ვერ ნახავ. ასე ბევრად კომფორტულია. ბავშვები, როცა ვტირით, შოკოლადს გვაძლევენ ხოლმე, რომ გავჩუმდეთ. იქნება შეყვარებულს დავშორდი და მაგიტომ ვტირი. შოკოლადი მიშველი ის? სულ გვეუბნებიან ხოლმე. არ ირბინო, არ ირბინო, გაუფრინდები. ეგრე რო ეძახდნენ ჩვენ ნაკრების ფეხბურთელებს, იმიტომ ყვავის ფეხბურთი. უფროსი ძმები რო ზედა. ნიკოლოზ გაიჩინა 50-12-3. და 100 ლარი გვაქვს. სილარი გვაქვს. მეტი დაფიქრებაც გმართებს, პატარები აღარ ვართ უკვე. უკვე აღარ ვართ პატარები, აღარ გეკითხებიან. რა გაკმანდაო, რა გაკ აღარ გეკითხებიან. უკვე ვიცით რა სად როგორ. 100 ლარი ვაგძელებთ, დარწმუნებული ხარ? რო დავკარგოთ? არ დავკარგოთ. კარგი, ნახოთ წარმატებები. 3 2 1. უფროსი ძმები რო უზდელექსებს ასწავლიან ხოლმე ბავშვებს. შეკაიდეთ მამიშვილ, უზდელექსებს თუ გვასწავლი, იმას მაინც ნუღა გვეუბნები, რომ კომპოსტაში გვიპოვეს. უფროსები ყოველთვის ჩვენს მაგივრად იღებენ გადაწყვეტილებებს. მაგალითად, მე ჭარდრაკზე შემიყვანეს. არამედ მე ისა კარატეზე მეჩინა. ოჯა. ნიკოლოზ, რაღაცა გამოყედ, მოგაკიცი. არ ელოდი? აბა ერთხელაც. მოდი წეიღი 200 ლარი და ოჩო, ოჩო, როგორი? საჭადრაკო სხეულია ზუსტად. ზუსტად. 200 ლარი გაქვს. ჩემო მეგობარო, დაფიქრდი. საჭ. ჰა? ჩვენი. ჩვენი. ამაში მაგათი გაჭიბა, ისეთი? სერიოზული სპაგატიო. გამორჩი, მიდი, მიდი, ჩქარა, ჩქარა გამორჩი, ორას. მოდი აბა რა, ორა, ორა, ხდება 200 ლარი უდიდაო. მაგასაბული არ გიყო, მაგრამ არტო პოლია ხომ არ? კარგი მიჩი. ავაცილო დამოწმედებით. ოჩარი ხარ, შენ ოჩარი, დიოცა, დიოცა ვაჟი. კარგი გამომდის ჭადრაკი არ გააცნი. მე მოვიგე 200 ლარი და ძალიან დიდი მადლობა გადაცემა გააცნე და მოიგეს. პირველი მონაწილე 200, მეორე მონაწილე 200. აბა მე 300, ნახოთ. ირაკლი აპანაძე, აპლოდისმენტები. საომი, საომი, საომი. გამარჯობა ირაკლი. გამარჯობა. ირაკლი, თბილისში ცხოვრობ, სტუდენტია. კედელზე ცერს აყრის. ამჟამად ამით არის დაკავებული. რაღაცა ფეხბურთში ცოტა ცვლილებებია საჭირო, ამასაც გვეუბნება და მე არ შემიძლია რომ დაკეთახმო. შვილიშ ნუკრი რატო, მაინც და მაინც? რაღაც საყვარელია და ა თავის თავს აღს გავსებს. ხო, შვილის ნუკრი. კათიბი. კარგი, კარგი. რა ვიცი? დავიწყოთ. დავიწყოთ, შეგვიძლია? გამოგვიზადეთ დღეს. აა, კახურიძად მეცახელები. დავიწყოთ. მეცახელები. ო, ამ გადაცემაში არ მომისმენია. იქნებ რამე ახალი მოვისმინოთ. იქნებ რამე გავიგოთ. მაშ 3, მაშ 2 და მაშ 1. განათლებული კოტეს უპახმელია და თავი უსკდება. პალეოლითის შოთა, ქვით დაჭრეს. არილოგია, ინკასატორია და სულ სიმღერით დადის კორპუს. არ დალიო მერაბი, ექიმია. ყულაბა ნათელა, სტრიპტიზიორია. დაკადოლი ანზორი, ყველა მაგას ურტყამს. შავი ნინო, ქმრის მონა. კონსტიტუცია ვაჟა, ხშირად იცვლის აზრს. ამირანი შოთა, ყორანმა უკბინა. მეჭოჭულთა ხუცესი ვანო, ხმა თარხან მოურავს მისა. რომელზე ნიკოლოზ? ამირანი. ამირანი ყვავა უკბინა. კი, კარგი, 50 ლარი შენი. ამირანი შოთა. ვაგძელებთ. რატოში ამირანი? ამირანი. 3 2 1. მეჭოჭულთა ხუცესი ვანო, ხმა თარხან მოურავს მისა. ტრანზიტი ლევანი,
მაზიან წააგო და ძმაკაცების ზურგით დაყავს. ზევსი ლაშა გამოცდილების გარეშე აიყვანეს სამსახურში. მეჭიაური გიო ყველაფერი ნაიკისაცვია. გურამ ჯაში თენგო სამჯერ ჩაეშალა მანქანაში გიტარა. ბერმუდა შოთა როცა დალევს სული კარგება. რეპერი კარლო ომის ვეტერანია და სულ მედლებით დადის. ბუმერანგი შოთა სამსახური და სამჯერ წამოვიდა და სამჯერ დაბრუნდა. კვიცი გელა დედამის სასწრებს სირბილში. ალაფუშეტი მირზა ბუასილი აქვს და ვერ ჯდება. ფილოსოფოსი გია ალაფუშეტი კარგი იყო. ასილარი, ასილარი შენია. ავაგზელოთ? ავაგზელოთ. 3 2 1 ფილოსოფოსი გია თავით კივა და ხელს სულ ასე აკეთებს. მომბეს და ნათელა ერთ კაცთან ვერ ჩერდება. ევროკავშირა ოთო სახში არ უშვებს არავინ. ბიუჯეტა გივი გარღვეული შარვალი და შარვალით დადის. ეხა ეგრეთ წოდებულ საარტულებს წარმოგიდგენთ. ბარსელონა ტორპედოს შეხვედრაზე 10-0 დამთავრდა. ყველაფერი ხდება ბურთი მგვალია. ტანგა ტრუსია, რომელიც ყველაფერზე მალე შრება. ირინა სარეშვილი არყის დალევის დროს სახეს ასწორებს. ცალხელა ნიკამ ლახტი იყიდა და ძმაკაცად ჩუქა. ძალიან მონდომებულმა ძიძამ ბავშვთან ერთად ვინდოუსიც გადააყენა. პირველ ყოფილი ქალი პაემაზე საღამოს ფოთლი წავიდა. ტორპედოს თავდასხმელი ბურთი ბუცი გაიხა და პენალტი მეკანდა. გამოვიყენეთ დამატებითი 10 წამი, თუმცა არ ვიცი, რაღაც თავიდან დავიწყეთ, რაღაც კარგად და კარგად დავიწყეთ ომახიანა და მე რაღაცა და მოვიკოჭრეთ, რატო არ ვიცი. თვითონ აირია ეს რაღაცა. რაღაცები აგვერია, ხო, თუ ვერ გავიწყე. იგი შეთავაზება მქონდა მის კი. თვითონ რაღაცა აირია. რა ვიცი, სამწუხაროა. სამწუხაროა, ნუ ესე მოხდა. მადლობა რომ მოხვედი, ეს აპლოდისმენტები შენ. დაიხარო. ძალიან კარგი ნიადაცემაა და სიყვარულს უსურვებ მოგებას. უცნაური არა და კარგად დავიწყეთ. კარგი. შემდეგი მონაწილე. ნინი ფხალაძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა, ნინი. გამარჯობა. აუ, Wi-Fi-ის პაროლი არის, მითხარით რა. ბოდიშა, ყველგან ამას მომბოთა. უბრალოდ ახლა. მომბოთა გაწყობ. კარგით, ნინი. თბილისი. განათლება იასთან განათლებული. აიცა დააკონკრეტა, მოусვინეთ. სადა? ვაკე. ვაკე. გაიგეთ. Wi-Fi-ის პაროლი არიცით? აუ, აი ქიტას გარეთაც ვთქვი და არავინ არ მითხრა რა მალა. აქ არ არის Wi-Fi. რაგე Wi-Fi-ება, კაცო, ხუბრობებს გადახედე. რა დროს Wi-Fi-ია? საყვარელი პოლიტიკოსი ბრედ პიტი. აუ, გიშდები. მეც გიჟდე ეგრო ტრიბუნასთან დგას. ვაიმე სასაური. ეგრო კანონებს იღებს. კი. ადრიანა ლიმა მეზიზღებაო, რა სერჩი. ძალიან დიდი კონკურენტია ჩემი. მე კონკურენტად აღვიქვა. პირადად მე თან ხო სახელიც ისეთი, ადრიანა რო გეზარება რა. ადრიანა თადგო. ხო, ძალიან მარტივად ადრიანა. წოლაფრული შედიდო ხარ. შენ გეუბნება რა გიხარ მე. როდის დგებიო და ადრიანაო ლიმა. ვაი მე და კარგი, ესე იგი, ნინი, რა მოგვიზადე დღეს? რამე ისეთი განსაკუთრებულად შემოხვედით. მოგიყვებით რაღაცებს და თქვენ თვითონ მიხვდებით. თვითონ გაიგეთ კეთილი ინებეთო. ჩავთო. შესავალი თუ არ მიყვარს ნაჩქარები გადაწყვეტილებები და იყოს შესავალი. მაგრამ შესავალის დროს რა უნდა ვთქვას, რომ დრო იყოს რა. იყოს დრო. 3 2 1 აუ, ერთი წუთი დაქალი მიეკავს, ის ზუსტად ერთი წუთი რა. ალო.
ჯერ არ დამიწყია რა გავაცინე. ბოდიში რა, რო არ მეპასუხა შეყვარებულის ნაჩუქარი iPhone 7 მირეკავს და აუცილებლად. ეხლა რატომ მოვედი აქ? იმ დღეს ეს ბედოლათი მეუბნება რა. აი ვაფშე და გოიმური სიტყვები არ მოასება, მაგრამ ეს მართლა ბედოლათია რა. საიდანაც მეცნობიო რა. რა საიდანაც გეცნობი? გუშინ მთელი დღე მოტოციკლით დავსეირნობდი და ეხა ხო შეიძლება მოიხედო უკან ხო გიორგი, გიზიბარ წინ ხო? დღეს მოვედი რომ ქერებზე ვიღადაო რა. თან ეგენი ხო მაგარი სულელები არიან და თან მე თმაშა ვიღებე და წამებები და რაღაც. ნუ უმცირესობაში მე ქერა ვარ, იცი? მე ბედოვლათი. ისე ბედოვლათი. ერთი კაი კაცი, ერთი კაი კაცი აგა. შეჯერო. 50 ლარი გაქვს. არა, 50 ლარი ვაკეში რა ფული. ვაკეში არაფერი ფერი არა. აა ბაკ, ანუ ყავა გვინდა რომ დავლიოთ გოგოებს და ანუ 50 ღირს ყავა. ყავა გინდა დავლიოთ გოგოებს. ერთი? ერთი ყავა. გოგო რამდენი ხართ ისმით ხარ? 4-ნი ვარ. 4-ნი. მაგრამ ანუ რაც ანუ მინიმუმ 800 ლარი უნდა წავიღო რა. რა ყავას ვსვავთ, არ ვიცი მეგობრებო. არ ვიცი. აა გავაგრძელოთ. ვაგრძელებ. 3 2 1 ჩემი შეყვარებულიც ქერა არა და მაგრად არ მევასება ეგ ტიპი რა. იმ დღეს მოვიდა ჩემს სახლთან და მომიყარა ვიღაც ქართული ხმებიო თუ რაღაც რა და სერენადა თუ რაღაც მიმღერა და მე ანუ კი ჩავედი, კი ვაკოცე, კი ჩავეხუტე, მაგრამ კაი რა, რა შვიდ კაცა რა. ვაკეა ცოტა ხო? მე ხო ვერ ვღადაობ რა მაგრად რა, მაგრამ სასტავში ყავს ერთი გიჟია პროსტა რა მართლა რა, იმენა გიჟი, მაგარს რო გაღადაობ თელკომედიში რა და მე რო უთხარი გამოდი მეთქი კომედიში რა, უთხარი გამოდი მეთქი კომედიში თქო და აუ რა გამოვიდეო, იქ ვიჯდებიო მე და ძალიან მაგარი ხარ ქართულს შენძმობას მითავა, ძალიან ჯიგარი ხარ მართლა. არ დაჭირდა, განეთო, განეთი, არ დაჭირდა. არ დაჭირდა, არ გამოგხენია. 100 ლარიც გვაქვს. 27-ზე რა თვაჭე. არ ვიცი. მე 4 წამიდან დაიწყო უკვე და. 11-ზე დააჭირა. ანუ ჯიგარიაო, მოეწონა. მიწა. არა, ვიცი და ვაჭე. კარგი, 100 ლარი გაქვს. შეიძლება ვსწავალ. ბოჭო. 100 ლარი გაქვს. შეიძლება ვსწავალ. თუ მაწყვეტინებ, ულაპარაკობ 100 ლარი გაქვს. შეიძლება ვსწავალ და გავაგზავნოთ. ხო. კარგი. ქართლოს შეგიძლია კიდე გამოიყენო ღილაკი? არ ითვლებოდა ეგ 50-ის მერე არ. 3 2 1 მომილოცეთ. აუ, იმ დღეს ვიყავი კაფეში რა და ყავა დავლიე რა და მიმტას ვეუბნები მეთქი. მომიტანეთ მეთქი ანგარიში რამდენი მაგ გადასახდელი თქო და 2 ლარიო. პროსტა ფუ, აი დედა ჩემს გადავურეკე და აი იქ გადასხმებიო, იქ ექიმებიო და აი გამოვკეთდი, ზლივს გადავრჩი პროსტა. სხვადასხვა მე ვიყავი მოდელი რა, ეს ადრიანაზე რო იყო რა, მე ვიყავი მოდელი, მაგრამ თავი გავანებე, იმიტომ რომ მომავალი არ გვაქვს პროსტა, საქართველოს გათხოვება მინდა და რა დღეშია ქართული ფეხბურთი პროსტა, ბიზე გავთხოვდე უჩალო ბჟანიძეზე. უნდა მასდევინოს ამდენი ბავშვები და თან მაგან ხო თავდასვა არ იცის და ხო ვაკელი ვარ მე და რო იცოდეთ ვაკი არის ყველაზე ძველი უბანი. აი ხოხობი რო ჩავარდა ცხელწყალში, პირველი ჩვენ ვიგრძანით დამწვრის სუნი რა და იქ სახანძრო, იქ სამოცდა მეერთე წამი, ანუ გამოვიყენეთ დამატებითი 10 წამიანი ღილაკი, ერთხელ გვაქვს უფლება და ქართლოსმა გამოიყენა, 200 ლარი გვაქვს. 61 წამი იყო, მაგრამ ნუ შეიძლება ეს ერთხელ. აი. აბა, შეკითხვა რა შვებით? დაფიქრდები. დაფიქრდი? იყოს. ანუ შეწყვიტოთ? ხო, შეწყვიტო. დაწუნებული ხარ? აი, ხოცფირო 4 გოგო ვარ და ყავის ფული იყო. ა, მართლა ყავის ფული იყო საჭირო ხო? შენი ნება. გავაღოთ სეიფი, გადავცეთ 200 ლარი. გადავცეთ, გადავცეთ. ხავა როგორ ფულს გამოგიარე. ხავა როგორ ფულს. ხავა როგორ ფულს.
იმოცა აპლოდისმენტებით გავაცილოთ. დიდი მადლობა დედას, მამას, დას, ძმას და ყველას, ვინც გულშემატკივრობს მოგიკითხეთ. აპლოდისმენტები. ესეც ასე, ჩემო კარგებო. მივადექით ბოლო მონაწილეს, ალბათ ძალიან განიცდის, ალბათ ძალიან ნერვიულობს. ალბათ და ამ ყველაფერს გავარკვევ ზუსტად ორ წამში. გიორგი ბერულაშვილი აპლოდისმენტები. არც ნერვიულობს, არც განიცდის, გამომიგებს შემოდა. გიორგი. გიორგი რუსთაველი. კი. სტუდენტია. რა თქმა უნდა. უმუშევარია. საყვარელი პოლიტიკოსი არ ყავს. თასმები შეკრა არ მიყვარსო. არ მიყვარს, ხათა რა ვაკლებ. ვახლა მაგაზე არავინ გიჯდება, მაგრამ მე ახო არის ეს ფრიწებიანი ბოტასებიც, ფეხსაცმელებიც, რაღაცე პირდაპირ. ნასკში შეიძლება ესე ჩასწორა. შეუკრავდელი ეს. მოკაკვავ. მოკაკვავ და ჩაზდებ. გადაჭიმავ. ჩაზდებ შიგნით. კომერციული შუქივით. კომერციული შუქი. კარგი. რომელიც ყოველთან ფრიულთა გაიგვეთ, თქვენ თავს ყურდღეთ. კომერციული შუქი. ორი კმილის გამო. აა, ორი კმილი მე უფრო სხვაგან წავედი, მაგრამ საწავედი. სხვაგან საწავედი. სხვაგან ყურდღები. მეთქი უკანა თათები დიდი. კარგი, კარგი. რა მოგვიზადე გიორგი აბა დღეს? ნუ შერეულია რა. შერეული. ცოტა ყველა. დავიწყოთ მე. ის თქვენ რომელი გნებავთ? მე შერეული. მე შერეული. შერეული. მოვისმინოთ შერეული იუმორი. შესავალი გვინდა? მანიშნემ. ნუ მოკლედ ფრაზები, რომელიც ზოფის არ უნდა უთხრა. რამდენად, ანუ არ ვიცი რამდენად შეხვდებით, მაგრამ მაინც ვიცოდეთ. აი და მაინც აღარ რო გიცხრები და რო შეხვდებიო, ოცნება მაქვს არა ხო? 3 ორი ერთი. ცხვარს დამაკვლევინებ. აი შეეში მაგოგო ძროხა რა. არ მოეფერო მაგძახს ავია. ლომიძევარ გვარად. ფრაზები, რომელიც თუ დაძინება გინდა არ უნდა თქვა. არ დაიძინო, არ დაიძინო, არ დაიძინო, არ დაიძინო, არ დაიძინო. ქართულიდან უცნება მოიგო, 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 მოიგო. ერთი ბოზი, ორი ბოზი, სამი ბოზი, ოთხი ბოზი, ხუთი ბოზი. აუწიეთ სიმღერას. ფრაზები, რომელიც მე პირველი ყველაზე მეტად ვწარ დაიძინო. შენ თავს რა დაიძინო? კარგია, 50 ლარი გაქვს. უცნაური ხუმრობები მე მომწონს. ვაგრძელებთ. ხო, ოღონდ ისევ შესავალი. მანიშნე რა მშობა. ფრაზები, რომელიც არ უნდა თქვა საროსკიპოში. 3. დავიწყოთ. 2. 1. უკაცრავად ამიყვანთ. სადარ შეხვდები კაცო ამ ნაცნობებს? მიყვანთ. ქურდებს სალამი, ბოზებს სიკვდილი. ხომარ ვიმეგობროთ? ტანო ტატანო. გულწანტანო უცხოდ მარებო. ბანდაჟა. ფრაზები, რომელიც არ უნდა უთხრა შვილს. შვილო, 10-იანი რატომ იიღე, მაგას გასწავლიდი? მიდი შეაგინები ზიას. 10-იანში გამეგზავნე ბაკლოსანზე რა. მიდი, მიდი, ბოლო 5 ლარიანი ჩაცურე და ეგაა წავედი. მოწიე მამიკო, ჩაგიდგება ძუძუებში. გაზაფხულზე დაძინების დროს გაკრეჭილ ცხრებს ითვლიან. უიღლო თვითკვლელი, დღესაც ცოცხალია სამწუხაროდ. აფრიკალმა ფეხბურთელმა გოლი გაიტანა და მაიკა ჩაიცო. გოჩა თანდარაშვილი. გაგეცინა, გაგეცინა. გაგეცინა. კარგია. ნიკოლოზ დაეგემა, ქართლოსიც აყვა და შენ უკვე 100 ლარი გაქვს. და შეკითხვაც გაქვს. გავაგზელოთ თამაში. კი. გავაგზელოთ. 3. ახლა მაგ ნახატებს რა. ნახატ, ა, იბათო. შერეული ხო თქო? კი, კი, კი. როგორც მე არა. 3 2 1. ხუზას ხირტლაძე. სოფია როტარი. მანო ვერავიშვილი. ო კიდე მაგ ირმა თარხან მოურავი. დიმა მილანი. მაიკლ ჯომარდი. ზაზა ფაჩუჩია. და ხო, გავაგზავნოთ. გოჩა თანდარაშვილი პარაშუტით გადმოხტა და აფრინდა. ზაღმა, რომელმაც კბენა არ იცოდა, ჩემს მეგობარს უბწკინა. თვალი გეპეშნიკ მეზობელს ვერ ითვლის, ვერ ფხიზელი.
და თუ აქ უბარდიამ 50 თენ დაკარგა და სამწუხაროდ სახლში ფეხით წავიდა. ზესტაფონის აეროპორტში სამწუხაროდ მხოლოდ ტელეფონი ჯდება. ბძენებს სიბძნის კვილი ბავშვობიდან ამოსდით. ახალგაზრდა ქიმიის მასწავლებელი მათ და ჩაატარა და დაბერდა. და გიო შენ თუ არ მიწყენ, გიორგი ვარდოსანიძე სალონში პირაღ მაიწვა. და ნახეთ სიტუაცია როგორი ეძახოდნენ სიკოს. იკო! იკო! ია, მარათონი წერმი. აი, წერმი. კარგი. სამწუხაროდ ღილაკი გამოვიყენეთ. დამატებით 10 წამიც იყო, მაგრამ ჩემი აზრით დაწყება უფრო კარგი გქონდა ვიდრე დაწყება ძალიან კარგი გაგრძელება ყველაფერი ამის რა ვქნათ ყველაფერი ხდება ალბათ რაღაცები ქონდა დასახვეცი მეორე ნაწილში უფრო ჩემი აზრით არ იყო ისეთი ძლიერი ხუმრობები სამწუხაროდ დიდი მადლობა რომ მოგყვებით აპლოდისმენტები მადლობა რუსთავიორს, ძალიან მაგარი პროექტია, სამწუხაროდ დავმარცხდი, მაგრამ ყველა სასურველს მოიდეს მიიღოს მონაწილეობა და მოიგოს ფული. ჩემო ნიკოლოზ. დიახ. ჯამ. ჯამ, საერთოდ ჯამში კი იყო. ბატონო შირავას მოვისმინე. ჭირიმე. ჭირიმე. კარგი იყო რა. უფრო უკეთესიც. კარგი იყო. უკეთესიც შეიძლებოდა. უკეთესიც შეიძლებოდა, მაგრამ მაინც კარგი იყო. ყველაფერი იქნება წინ და ყველაფერი კარგი წინ. და ყველაფერი კარგად წინ. შეგენაც რაღა დავამატო, რაღა უნდა დავამატო ნიკოლოზ. რა ვიცი, ტრადიციული მადლობა ყველას. არ იყო ცუდი გადაცემა, ნუ რამდენიმე ადამიანი მომეწონა განსაკუთრებით, ვინც ფული მოიგო. პატარა თემო, პატარა რა, დიდი იყო, მაგრამ პატარა ასაკი. თემო მომეწონა მეც. თემო, კარგი ბიჭი იყო. ნუ ნინისაც ვაკელ ნინისაც მქონდა რაღაც თავისი სტილის ხუმრობები. ან ერთი სიტყვით მადლობა კიდევ ერთხელ ამ ადამიანებს და მათი წყალობით გამოგვიდა, მე მგონი ნორმალური გადაცემა. ნორმალური გადაცემა ნამდვილად. რაღა დავამატო ნიკოლოზ, მადლობა თქვენ, მადლობა სისილოუს, მადლობა თქვენ, მადლობა თქვენ. არაფერი არ შეცვლა მესამე წელი ერთი და იგივე წესები, განწყობა ერთი და იგივე, აი აქ გელოდებით და წარმატებებს გისურვებთ წინასწარ. ნახვამდის.